არ დაეცა? ჰა? ჯეკპოტი დაეცა. აბა რა. წაეღო ეხლა ჭამს. ჰა? წაეღო ჭამს თქო. ხო, ამან რას იცავს? მოკლედ ამას ეხლა მე დავამარილებ. თუ მწვანდსა და ქაბაბს ერთდროულად აპირებთ რომ გააკეთოთ, ხო? ჯერ მწვადი დაალაგებთ. ნუ ყველა ვარიანტში. ეხლა მოდი ქაბაბზე გადავწყვეტ, გამოდი ეგეთ. ეხლა ნახეთ. თუ ქაბაბს დააპირებთ. ხახვი გინდათ, აი ესე წვრილად დაჭერილი, წიწაკა, შავი პილპილი, პაპრიკა და უცხოსუნელი. ანუ ფარშს იღებთ, ეს რაღაცა ძალიან ბევრი ჩანს ჯერ. ამ ყველაფერს გადაურევთ ერთმანეთში. და ცა, ბატონო დავით. შენ იცი კოლიბრები რო ძილში შეუძლია დაფრენა? რა შეუძლიათ? იცი, ანუ რო ეძინოთ და ცაში იყვნენ დაფრენავდნენ. ძინ არ ეს კაცო? კი, კოლიბრი. კოლიბრი ძალიან პატარა, რამდენ გრამია? 10 გრამია. კოლიბრებზე იცი როგორ ნადირობენ ბატონო დავით? რავი. კბილის აჩიჩქით, რავი. ჰა? საფანს მგონი. არა. რა? წიწაკ ისა რა ქვია, ყაყაჩოს თესლს. ყაყაჩოს თესლად ტენიან და ეს ვსვენ. კოლიბრი არის აი ამ ხელა. და რა ქვია, რამდენ გრამია? ნუ რავი, ძალიან პატარა. 1 10 5 გრამია რა მგონი.